საღამოს პიკის საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჭაძესთან ერთად. მოგესალმებით, კონსმეთ პიკის საათ სტუდიაშია დავით პაიჭაძე. ჩვენი სტუმარია ფიქრი ასანიშვილი, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი, საერთაშორისო ურთიერთობათა სპეციალისტი. გამარჯობა ფიქრი, მადლობთ რომ მობრძანდით ჩვენთან. ჩვენ გვინდა ველაპარაკოთ საერთაშორისო პოლიტიკის ზოგიერთ დღეს აქტუალურ საკითხზე. საღამოს პიკის საათი. აქ არ არსებობს ტაბუ და აკრძალული საკითხები. საღამოს პიკის საათი. უსმინე, ჩაერთე, ელაპარაკე, იკამათე, ცოცხალის საუბარი, ცოცხალ თემებზე. საღამოს პიკის საათი. ყოველდღე 6-ის 10 წუთზე, შაბათ-კვირის გარდა. საზოგადოებრივი რადიო FM 102.4. დავიწყოთ პიკის საათი 240-912-240-922. ჩვენი ნომრებია 1-ტვ/G ჩვენი ინტერნეტ მისამართი, ხოლო FM 102.4 ჩვენი სიხშირე, ანუ რადიო პირველი არხის სიხშირე, რომელზეც ახლა უსმენთ პიკის საათს, თუ მას რადიოთი უსმენთ. ნომრები კიდევ ერთხელ 240-912-240-922. გუშინ იყო კენჭისყრა გაეროში შეერთებული შტატების შეთავაზებული რეზოლუციისა. რეზოლუციის იმის შესახებ რა უყონ იერუსალიმს ცნონ ისრაელის დედაქალაქად თუ არა. შეერთებულმა შტატებმა მოგეხსენებათ მსმენელს მიმართავ ცნო იერუსალიმი ისრაელის დედაქალაქად და აპირებს რომ საელჩო გადაიტანოს იქ და ის აყენებდა საკითხს მთელი მსოფლიოს წინაშე გაეროს მეშვეობით, რათა დანარჩენ მსოფლიოს დაედასტურებინა თავისი დამოკიდებულება, გამოიხატა თავისი დამოკიდებულება შტატების ამ ნაბიჯისადმი საბოლოოდ ასე გამოვიდა. შეიძლება ითქვას, რომ შტატებმა ამ შემთხვევაში რაღაცა დიდი ანგარიში წააგეს, იმიტომ რომ სულ 9 მომხრე ყავდა შეერთებული შტატებისთვის სასურველ პოზიციას და 128 წინააღმდეგი. დანარჩენი ქვეყნები იკავებენ თავს, არ აძლევენ ხმას, არც ხოს ამბობენ და არც არას და მათ შორის იყო საქართველოს და გვინდა ველაპარაკოთ ამაზეც, ხო? მოდი ჯერ თქვათ, რატომ შეხვდა ასეთი თითქმის ერთსულოვანი წინააღმდეგობა შტატების წინააღმდეგობას? უპირველეს ყოვლისა მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს, დიდი მადლობა აუდიტორიის მოწვევისათვის და ძალიან საინტერესო თემაზე საუბრისთვის. მართლაც საერთაშორისო სისტემისთვის ეს თემატიკა დღეს ყველაზე აქტუალურია და ყველაზე მნიშვნელოვანია და ეს ის თემა, რომელიც საერთაშორისო უსაფრთხოებას აუცილებლად შეეხება და დიდ გავლენას იქონიებს მომავალში არსებულ პოლიტიკურ სიტუაციაზე თანამედროვე საერთაშორისო სისტემაში. ამიტომ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, რომ ეს თემა წამოჭერეთ როგორც ჟურნალისტმა. რაც შეეხება გუშინდელ მოვლენას და ეს მართლაც მნიშვნელოვანი იყო, რა ქვია, ფაქტი იყო. რატომ შეხვდა ეს წინააღმდეგობა? გეტყვით, რომ ევროკავშირის და სხვა სახელმწიფოების უარყოფითი დამოკიდებულება პრინციპში უკვე მოსალოდნელიც იყო. ჯერ კიდევ სანამ გაეროს კენჭისყრაზე დადგებოდა ეს საკითხი და ამიტომაც მოიწვიეს საგანგებოდ ეს შეკრება, რომ უარი ეთქვათ ამ გადაწყვეტილებისათვის. რიგმა სახელმწიფოებმა, ისეთმა ქვეყნებმა, რომლებიც საერთაშორისო სისტემაში მნიშვნელოვან როლს ასრულებენ, იმ თავითვე ამერიკის შეერთებულ შტატებსაც და ისრაელსაც დაუდასტურეს თავისი უარყოფითი დამოკიდებულება და დიპლომატიურ დონეზე ისედაც უკვე ცნობილი იყო, რომ საერთაშორისო სისტემის უმრავლესი სახელმწიფოები, მათ შორის ევროკავშირის ქვეყნები, აუცილებლად ნეგატიურ პოზიციას დააფიქსირებენ, იმიტომ რომ სახელმწიფოებს მიაჩნიათ, რომ ეს ცოტა არის ნაჩქარევი გადაწყვეტილება და რომ უნდა შესრულდეს ყველა ის შეთანხმებები, რომელიც ამ პრობლემის გარშემო არსებობდა. თავიდანვე 1948 წელს, როდესაც კი ამ საკითხზე საერთაშორისო საზოგადოებამ დაიწყო საუბარი, იმ თავითვე მაშინაც კი ჩადებული იყო ფორმულა ერთი მიწა ორი სახელმწიფოს პრინციპით, სადაც იერუსალიმი უნდა ყოფილიყო დამოუკიდებელი პალესტინის დედაქალაქით და
დამოუკიდებელი ისრაელის დედაქალაქიც, ანუ ურნაწილად უნდა ყოფილიყო ეს ქალაქი. თუმცა შემდგომ მოვლენებმა, როდესაც არაბულმა სახელმწიფოებმა ომი გამოუცხადეს ისრაელს და ის ამ ომების შედეგად თავის ტერიტორიაში ფართოვდებოდა და იერუსალიმზე მთლიანად აღადგინა კონტროლი, მერე უკვე რა თქმა უნდა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა სულ ახლა რამოდენიმე წლის წინათაც კი დღის წესრიგში დააყენა ეს საკითხი, რომ ეცნო იერუსალიმი ისრაელის დედაქალაქად, თუმცა ბოლომდე ამერიკის შეერთებულმა შტატების ადმინისტრაციამ ეს ნაბიჯი ვერ განახორციელა, თავი შეიკავეს ამაზე გარკვეული მიზეზებიდან გამომდინარე. მაგრამ ტრამპის ადმინისტრაციამ ცალსახად გადაქმედითი ნაბიჯები, თუმცა ისინი უნდა აღინიშნოს, რომ ტრამპის სპიჩში ისიც იყო ნათქვამი, რომ ის კვლავ მომხრეა ერთი მიწა ორი სახელმწიფოს პრინციპს, რომ ორი სახელმწიფო ამ ტერიტორიაზე აუცილებლად უნდა შეიქმნას. ანუ მას თულა დიპლომატიური ხიდი არ დაუწვია იმასთან დაკავშირებით, რომ პალესტინასაც ეკუთვნის დამოუკიდებლობა და ეს აუცილებლად სუვერენულ სახელმწიფოთა უნდა იქნეს აღიარებული. უბრალოდ აქ დედაქალაქის საკითხია ყველაზე მთავარი პრობლემა. კარგი, მე მომისმენია კომენტარი, რომ ტრამპი ამით ამერიკას აცილებს იმ როლსაც მას ჰქონდა აქამდე, ну არა მთლიან შუა აღმოსავლეთში, არამედ ისრაელისა და პალესტინის ურთიერთობებში და ხდება ერთმნიშვნელოვნად მხარე რაკიღაის გადადის პროისრაელურ პოზიციაზე. არ ვიცი თქვენ ამას იზიარებთ თუ არა, მაგრამ თუ შეიძლება რომ მართლაც ასე დაინახო და მართლაც ასეა, ანუ ამერიკა აღარ არის ამ შემთხვევაში ვეღარ ითამაშებს მომლაპარაკებლის როლს ისრაელისა და პალესტინის ურთიერთობებში, ეს აი რაში შეიძლება მას აწყობდეს, რისთვის აძლევდეს ხელს, ხო? თუ ასეა. თუ მას მოეჭრა გზა, როგორც მომრიგებელს და რაღაცა მშვიდობის ყოფილს ამ შემთხვევაში. მადლობ შეკითხვისთვის. საერთოდ მინდა გითხრათ, ამ გადაწყვეტილებამდე არაბული სამყარო და ისლამური სამყარო ზოგადად ყოველთვის ისრაელს აღიქვავდა ამერიკის შეერთებული შტატების პროტეჟედ და ეს ერთგვარი სოლიდარობა ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ისრაელს შორის ყოველთვის აღიქმებოდა როგორც თანამშრომლობითი. ანუ ამ შემთხვევაში არაფერი ისეთი ახალი არ მომხდარა აღქმების თვალსაზრისით, როგორც ადრე აღიქმებოდა ამერიკის შეერთებული შტატები, როგორც ისრაელის მოკავშირე და გვერდზე დამდგომი, ასე აღიქმება ისიც. უბრალოდ რაც შეეხება ხო არ შეიცვალა მისი მომრიგებლური პოზიცია და ხო არ გადავიდა იგი აქტიურ პოზიციაში, რა თქმა უნდა საფუძველი ამ აზრს აქვს. უბრალოდ აქ ისიც მინდა აღვნიშნო, რომ ტრამპი ამ შემთხვევაში არ მგონია, რომ ცალსახად გამოდიოდეს ამ ინიციატივის ავტორად. მე ვუშვებ ასევე მოსაზრებას იმასთან დაკავშირებით, რომ მან გარკვეული კონსულტაციები სახელმწიფო ინსტიტუტებთან გაიარა და როდესაც მან ეს განაცხადა, ეს არ ყოფილა მხოლოდ და მხოლოდ ტრამპის, ასე რომ ვთქვათ, პოლიტიკური არჩევანი, არამედ მან ადმინისტრაციასთან კონსულტაციის შემდეგ მიიღო ეს გადაწყვეტილება. რაც შეეხება მისი როლის შეზღუდვას, როგორც მომლაპარაკებლისა და ცალსახად ისრაელის მხარეზე დადგომის, ამას აქვს გარკვეული საფუძველი, მაგრამ შესაძლებელია ამითი ტრამპის ადმინისტრაცია იმასაც ფიქრობს, რომ ერთხელ და კონკრეტულად ეს კონფლიქტი აი ამ კუთხით უნდა იქნეს გადაჭრილი, რომ მიეცეს დამოუკიდებლობის საშუალება პალესტინასაც, მაგრამ ცალსახად დედაქალაქის საკითხი იყოს ისრაელის პრეროგატივა. იმიტომ რომ შესაძლებელია ბევრი ანალიტიკოსი თვლიდეს, რომ სხვა გამოსავალი, უბრალოდ სხვა ალტერნატივა ამ კონფლიქტის გადაჭრისა არ არსებობს, რომ მოლაპარაკები ძალიან გაიჭიმა დროში, ალტერნატივა ამ კონფლიქტის გადაწყვეტის არ არსებობს და იქნებ ეს იყოს ერთ-ერთი მექანიზმი და ერთ-ერთი საფუძველი ამ გრძელვადიანი კონფლიქტის დასრულებისა, რომ სანაცვლოდ პალესტინა მიიღოს დამოუკიდებლობა, უბრალოდ ეს დედაქალაქის საკითხი იქნეს გადაწყვეტილი ისრაელის სასარგებლოდ. მე კი მინდა კითხვის დასმა, მაგრამ მოდი გავყვეთ მაგ მსჯელობას და ვთქვათ, თვითონ პალესტინაში არსებობს თუ არა, როგორც თქვენ, აზრთა სხვადასხვაობა მაგ მიდგომისადმი, თუ იქ თუ რამეზეა კონსენსუსი არის ის, რომ არა იერუსალიმის ნაწილი აუცილებლად უნდა იყოს მათი. ამ მთლიანად იერუსალიმი.
საერთოდ იერუსალიმის მნიშვნელობა ორივე ერისთვის საკრალურია, პალესტინელებისთვისაც და ისრაელიანებისთვისაც და ისინი თვლიან, რომ ეს მათი დედაქალაქია, მათი კულტურის ნაწილია, მათი ცივილიზაციის ნაწილია და გამომდინარე აქედან პალესტინელები ვერ შეეგუებიან იმას, რომ მათი დედაქალაქი არ იყოს იერუსალიმი. ამიტომ თუ კი ამერიკის შეერთებული შტატების ადმინისტრაციის გარკვეული ნაწილი ფიქრობს იმას, რომ ამით შეიძლება კონფლიქტი გადაიჭრას და ერთხელ და სამუდამო წერტილი დაისვეს, მე პირადად ცოტა მიმაჩნია ეს აზრს მოკლებულად, იმიტომ რომ პალესტინელების თვალთახედვა და პოზიცია მკვეთრად უარყოფითი ამ საკითხთან მიმართებაში და მათთვის იერუსალიმს აქვს ცივილიზაციური, კულტურული და პოლიტიკური მნიშვნელობა და ისინი ამ თვალსაზრისით არ დათმობენ არავითარ შემთხვევაში. ამიტომ მათი პოზიცია კვლავ დარჩება ის, რომ აღმოსავლეთი იერუსალიმი იყოს პალესტინის დედაქალაქი, ხოლო მეორე ნაწილი იყოს ისრაელის. კულტურული, პოლიტიკური, ისტორიული და სხვა რიგის არგუმენტები არ აკლია არც ისრაელს, ხო, იერუსალიმის მიმართ, მაგრამ მოდი ჩვენ შევხედოთ ბოლო 70 წლის ისტორიას, ანუ ისრაელის შექმნიდან დაწყებულ ისტორიას და ისრაელი უბრალოდ ისრაელისა და არაბული სამყაროს კონფლიქტებს. აქ საინტერესოა თუ რამეს კაფიოთ ამბობს საერთაშორისო სამართალი. იქიდან გამომდინარე, რომ ეს კონფლიქტი დაიწყო, ისრაელის სახელმწიფოს გაჩენისთანავე და ხანდახან აღწევდა ძალიან მწვავე ფაზებს, ხო? 50-იან წლებში 6 დღიანი ომის შემდგომ 74 წლის მძიმე კონფლიქტი და სხვა. აი ამ კონფლიქტების შედეგად, რომელსაც თავს აღწევდა ისრაელი და ასე თუ ისე გამარჯვებული გამოდიოდა, შეიძლება ითქვას, მან, ანუ ისრაელმა, შეიძლება ითქვას, რომ მოიპოვა ლეგიტიმაცია, მოიპოვა მეტი უფლება იერუსალიმზე, ისე რომ პირველი არ არღვევდა მანამდე არსებული ხელისუფლების ფაქტებს. იყო აგრესიის მსხვერპლი. ამას მეკითხულობ, ხო, მე არ ვამტკიცებ, მაინტერესებოდა აი ეს გარემოებები ისრაელს აძლევს თუ არა არგუმენტს, რომ გარდა ისტორიული ფესვების და თავისთავად ალბათ ლეგიტიმური არგუმენტებისა, აი სწორედ ამ ახალი ბოლო 70 წლის არგუმენტებით დაიჩემოს იერუსალიმი. ეს ჩემი კითხვა გთხოვთ დაიმახსოვროთ და მსმენელებიც მივიღოთ თუ შეიძლება. გამარჯობა. გაგიმარჯოთ. გისმენთ ბატონო. ძალიან ისეთი კითხვა მაქვს, არ ვიცი, შეიძლება მიპასუხო. პირდაპირ ბრძანეთ, არ გინდათ შესავალი, გისმენთ. აი ამ გადაწყვეტილებისთვის, თქვათ, ამერიკის შეერთებული შტატების პოზიციისთვის რომ მიგვეცა ჩვენ ხმა. ანუ რითი ვრისკავდით? ეს მართლა მაინტერესებს. თქვათ, რა შეიძლებოდა რომ გაგვერისკა? თქვათ, რა იდოს ასწორზე, იმიტომ რომ ზოგადად ამ პალესტინაში რაც ხდება, ყველამ კარგად ვიცით, ხო? ეხა მაჰმუდ აბასი კი ითვლება ავტონომიის ლიდერად, მაგრამ სიტუაციას აკონტროლებს ძირითადში ჰამასი, ნაწილობრივ ფათხი ერევა ხოლმე და იქ შიგადაშიგ თვითონაც აქვს დაპირისპირება და ამაზე არ წავალშობს, მაგრამ ჰამასი რომელმაც აგვისტოს ომიდან ძალიან მოკლე ხანში და აღიარებიდან ძალიან მოკლე ხანში აღიარა ეხა აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონის დამოუკიდებლობა ეგრეთ წოდებული და იქეთ კიდე ლიბანში თქვა ჰეზბოლამ გააკეთა ეს. აი ამათ საწინააღმდეგო პოზიციის დაფიქსირები ჩვენ რას ვრისკავდით ისეთს რომ ეს არ გავაკეთეთ. ეს მართლა მაინტერესებს. იმიტომ რომ ეხა ყველას აქვს რაღაცის უფლება და რაღაცის თქვა არ ქონა და რაღაც პოზიცია ხო უნდა გაგაჩნდეს. თან ისე არ არის რომ თავი შევიკავეთო კი ვიძახით, მაგრამ თქვა თავი ვინც შეიკავა იმ ქვეყნების რიცხვში რამდენად შედიოდა საქართველოს არ ვიცი, იმიტომ რომ კენჭისყრის მომენტში დარბაზში იყო თუ არა ჩვენი წარმომადგენელი, მე რამდენიმე ინფორმაციას გადავხედე და ამას ვერ ვადასტურებდა. ეს თავში პოზიციის არ დაფიქსირება, რანაირი თავშეკავება, ეხა თავშეკავება. ეგ არის თავშეკავება, ზუსტად. ეგ არის სწორედ თავშეკავება, რომ არც ხოც თქვენს და არც არა. კარგი, მადლობა. მეორე მსმენელიც არის, გამარჯობა. ალო, გამარჯობა. კი, გვესმის ბრძანეთ. თქვენს თემასთან კითხვა მაქვს ასეთი, ქალბატონო, ჩვენ პირადად მეც ალბათ შეხვდა ძალიან ბევრი ბევრს გეუბნებიან, გველაპარაკებიან, რომ საქართველოს ამერიკის სტრატეგიულ პარტნიორობაზე, მოკავშირეობაზე არ ვიცი, ამას მოეწერა ხელი, იმას მოეწერა. ოღონდ რიგითი მოქალაქეები რომ მივლენ ამერიკის საელჩოში, ამერიკაში წასვლის სურვილით დამიჯერეთ, არ ვიცი თქვენ
გაქვთ თუ არა რაიმე გამოცდილება წარმოუდგენელ წინააღმდეგობას შეხვდებით მოგთხოვენ 1000 საბუთს სად მიდიხარ ვისთან როგორ და რატო მე მართლა მაინტერესებს რა ხდება ამ მხრივ თუ რამე შეგიძლია ალბათ არსებობს ისეთი რაღაც რაზეც პოლიტიკოსები არ საუბრობენ არ უნდათ რატოა ეს ორმხრივი შიშია რომ აიმე თუ რაღაცა გამარტივდება ვიზები ეს ქვეყანა ყველა გაიქცევა იქ და ამერიკას ეშინია ამის და საქართველოს თუ საერთოდ თუ რამე თქმა შეიძლება ამ მხრივ რატოა ესე აბა რა ვიცი ახლა სხვა რა არის სტრატეგიული პარტნიორობა რიგითი მოქალაქე მიდის საერთოში და ეუბნებიან რომ არა იცი რა შენ ვერ შეგიშვებ ამერიკაში მადლობა ერთი მსმენელი ყავს მე კითხავს უწერ არ გამოვიწყდება გამარჯობა გამარჯობა ბატონ დავით მოსწავლების კენსტუმარს და ეს კითხავს ბატონო ფიქრია თქვენთან ის რომ საქართველოს დაიკავა ნეიტრალური სიტუაცია უმრავლესობასთან ერთად ეს იმასთან ხომ არ არის დაკავშირებული რომ პრაქტიკულად იმის გამო საქართველოს ძალიან დიდი პრობლემები გააჩნია და შეიძლება ამერიკის პრეზიდენტის განცხადება რომ ის ჩვენ ხარში არ ამოგვიდგება ჩვენგან მრავალათასიან დაფინანსებას მიიღებს ესე იგი ნიშნავს ლოგიკიდან გამომდინარე რომ ამერიკის დამთავრე დახმარება საქართველოსთან მიმართებაში არის ზღვაში წვეთი და ეს დახმარება გვექნება თუ არ გვექნება პრაქტიკულად თუ წინააღმდეგობას არ გაუწევთ ნუ მაინც ამადლობელი იქით აფრიდან რომ ნეიტრალურ სიტუაციაში ვართ არა იმიტომ რომ მაშინ რასთან უნდა ყოფილიყო ეს დაკავშირებული იმ აპოკალიფსურ წინასწარმეტყველებთან მიმართებაში რომელშიც საქართველოს მონაწილეობა არ უნდა იყოს მსოფლიოს მმართველის ჩამოყალიბებასთან მიმართებაში ორიდან რომელი უფრო თქვენ როგორ გონიათ რასთან დაკავშირებით შევიკავეთ თავი ისე კარგი ვქენით მე თუ მკითხავთ რომ მე-13 გოჭებივით არ გადმოხდით იმ როგორც ამას სააკაშვილი აკეთებდა რუსეთთან ბრძოლაში მიმართებაში მადლობთ კითხვისთვის. კარგი. მე კი მქონდა კითხვა ისრაელზე და დაუბრუნდეთ იმ კითხვას, მაგრამ ეხლა არა ცოტა ხნის მერე მე კითხვა და მოვეწყდება. რახან სამივე მსმენელმა და ბუნებრივია საქართველოს მოქალაქისთვის უცდანსად აინტერესებდეს თავისი ქვეყნის ამბავი და პოზიცია საერთაშორისო ასპარეზზე. სამივე კითხვა ამას ეხებოდა, რაც მივყვეთ ამ კითხვებს. პრინციპში მესამე და პირველი კითხვა შეგვიძლია ანუ რატო დავიჭირეთ ნეიტრალური პოზიცია? რას კარგავდა საქართველოს ხმა რომ მიეცაო პირველ მსმენელმა ეკითხა და მეორეს მოწონს რომ ასე მოიქცა. უპირველეს ყოვლისა მინდა აღვნიშნო რომ მარტო საქართველოს არ ყოფილა იმ ქვეყნების სიაში და რაოდენობაში ვინც თავის შეიკავა. და მათ შორის რამოდენიმე ევროკავშირის სახელმწიფოც აღმოჩნდა კანადას და ავსტრალიასთან ერთად, ვინც ამჯობინა, რომ დააფიქსირებინა არც ხოლს და არც არას პოზიცია. თუმცა ესეც პოზიცია, როდესაც რაღაცა ეკითხზე თავს იკავებ. ეს თავსარიდება კი არ არის სწორედ დაფიქსირება, როდესაც მიმაჩნია, რომ ამ შემთხვევაში თავის შეკავება არის საჭირო. რაც შეეხება რატომ მოხდა ეს? მოხდა იმიტომ, რომ თვითონ საერთაშორისო საზოგადოებას, თვითონ საერთაშორისო სამართლებრივი ნორმები ჯერ კიდევ არ არის შეთანხმებული იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ უნდა გადაწეს ისრაელი-პალესტინის კონფლიქტი და ურთიერთობები. უმრავლესობა საერთაშორისო საზოგადოებისა ემხრობა იმას, რომ ორი სახელმწიფო წარმოიქმნეს ამ მიწაზე და იერუსალიმი იყოს ორივეს დედაქალაქი. ეს არის საერთაშორისო საზოგადოების პოზიცია, მათ შორის ჩვენი პარტნიორი მეგობარი ქვეყნებისა ევროკავშირში და ნატოში. ამიტომ ბუნებრივია, რომ ამ კუთხით აზრთა ჯგუფი ორად გაიყო. ზოგიერთმა გადაწყვიტა, რომ ჯობია სახელმწიფოებმა კვლავ ამაზე მოლაპარაკება გააგრძელონ და ისრაელსა და პალესტინას ჰქონდეს უშუალოდ პირდაპირ დიპლომატიური მოლაპარაკება ერთად თანაცხოვრების მოდელთან დაკავშირებით, ხოლო ზოგიერთმა მისცა ხმა იმას, რომ ამერიკის შეერთებული შტატების ესეთი დეკლარაცია იყო ნაჩქარევი და ასე ხელმოსმით და ხისტად არ შეიძლება ახლო აღმოსავლეთის კონფლიქტი გადაიჭრას. ხოლო საკითხი იმასთან დაკავშირებით, თუ რატომ აიღო საქართველოს ნეიტრალური პოზიცია ამ კუთხით, დავიწყებ იქიდან, რომ ეს მართლაც არის ძალიან სენსიტიური საკითხი.
და ქართულ დიპლომატიას მართლაც მართებს თავის შეკავება არა მარტო იმიტომ რომ ამერიკის შეერთებული შტატები ჩვენი საგარეო პოლიტიკური პარტნიორია და ჩვენი მართლაც ძალიან დიდი მეგობარია ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე ვამბობ ამას არამედ იმიტომაც რომ საერთაშორისო ხელშეკრულებებით და სამართლებრივი აქტებით და მოლაპარაკებებით მეც ვფიქრობ რომ მიზანშეწონილი არ არის რომ ესე ხელაღებით ეს სენსიტიური საკითხი გადაწყდეს და მეც ვფიქრობ რომ აქ უფრო მეტად და გაღრმავდეს მოლაპარაკებების ფორმატი და თვითონ პალესტინელმა და ისრაელის ხალხმა გადაწყვიტოს ამ საკითხის მომავალი განვითარება და ამიტომ მე მიმაჩნია რომ ის პოზიცია რაც არა მარტო საქართველოს დაიკავა არამედ ჩვენზე გაცილებით უფრო ძლიერმა დიდმა სახელმწიფოებმა საერთაშორისო სისტემაში იყო გონივრული გადაწყვეტილება კარგი მეორე კითხვა შეეხებოდა მე მაგას მიანდა კიდე დაუბრუნდა მე მსმენელი თუ გელოდება არ ვალოდინან დიდხანს მეორე კითხვა შეეხებოდა პრინციპში ამერიკის საიმიგრაციო პოლიტიკას საქართველოს მიმართ ეგრე რატო უქონია საქართველოს პრობლემას საქართველოს მოქალაქეების პრობლემას თუ კი ამერიკა პარტნიორია პრობლემას ამერიკაში წასulis იქ შესაშვებად და სხვა იცით რა არის რაც შეეხება მეორე კითხვას მე თვითონმაც მაქვს ამერიკის შეერთებული შტატების ვიზა 10 წლიანი B კატეგორიის ვიზა და არანაირი პრობლემა არ შემქნია ამ ვიზის აღებაში და ვფიქრობ რომ საქართველოს ერთ-ერთი გამონაკლისი ქვეყანა რომელიც 10 წლიან ვიზებს იღებს ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან იმიტომ რომ როგორც ვიცი 6 თვეზე მეც ეს ქვეყანა ვიზას არ გასცემს ხოლმე რიგი სახელმწიფოების შემთხვევაში ან ვისაც იგი მეგობარ სახელმწიფო თulis მარტო მათ აქვთ გრძელვადიანი ვიზები რაც შეეხება პროცედურას მინდა გითხრათ რომ ამერიკის შეერთებული შტატების საკონსულოს პროცედურა არ განსხვავდება არც ერთი სხვა სახელმწიფო საკონსულოსაგან ნებისმიერ ქვეყანაში სადაც გინდათ წასვლა აუცილებლად უნდა იყოს დასაბუთებული ვიზიტის მიზანი და მისი ფინანსური უზრუნველყოფა ეს არის ჩვეულებრივი მომენტი და ჩვეულებრივი ასე რომ ვთქვათ პროცედურა რომელსაც ნებისმიერი სახელმწიფო ახორციელებს ამიტომ მე ნამდვილად არ ვიცი ალბათ ეს ყველაფერი ინდივიდუალურია მე პირადად როდესაც შევიტანე განაცხადი პრობლემა არასოდეს არ მქონია ვიზის აღებას და კვლევარი ხარ თქვენი საქმიანობა ცნობილია და ამას გაეთნობდნენ და თქვენ შეიძლება არ მიწყებთ არ იყო ცალსო. არა, მესმის კი, მაგიტომ რომ ინდივიდუალური ეს ყველაფერი. დარჩენის განზრახვით და ასე აქვს. მე მეორეც მესმის, თქვენც მესმის, მსმენელის ინტერესიც, მაგრამ ძნელი ახლა აი ამ სტუდიაში კვალიფიცირად გაირკვეს შეერთებული შტატების საკონსულო რატო ეუბნება უარს საქართველოს მოქალაქეთა ნაწილს ვიზის მიცემაზე. ურთულესი ამბავია. არ გამოვა ეს. ხო, შეიძლება იქ დასაქმებულმა ქართულმა თანამშრომლებმა წარიწოდნეს. ხო, მაგრამ შეიძლება ამ შემთხვევაში ვახსენოთ თუ კი გამკაცდა მართლაც ტრამპის საიმიგრაციო პოლიტიკა თუ არა. არა, ტრამპის საიმიგრაციო პოლიტიკა ძალიან არის გამკაცრებული უკიდურესად. უბრალოდ აქ საქმე იმაშია, რომ ალბათ ამ ადამიანს პრობლემები იქამდეც ჰქონდა, სანამ პრეზიდენტი ტრამპი გახდებოდა. და ამიტომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ ეს ყველაფერი არის ძალიან ინდივიდუალური, თუმცა ტექნიკური პროცედურების თვალსაზრისით ყველა სახელმწიფო საკონსულოს ერთი და იგივე ის აქვს მოთხოვნები აქვს. და ერთი და იგივე ის არის, რა ვქო, სტანდარტია ყველგან, რომ კარგად უნდა იყოს დასაბუთებული მიზანი ვიზიტის, ხანგრძლივობა ვიზიტის, რამდენ ხანს ჩერდები ქვეყნის ტერიტორიაზე და ფინანსური უზრუნველყოფაც ასევე. და ზოგადად საიმიგრაციო პოლიტიკის მენეჯმენტი გლობალური საკითხია და მინდა გითხრათ ძალიან ბევრს ვიცნობ, ვისა თვითონ რუსეთის ფედერაციის საკონსულოშიც ქონია პრობლემები და რუსეთს არ გაუშვია, არ მიუწია ვიზა, მიუხედავად იმისა, რომ ყველანაირი ფინანსური უზრუნველყოფა და ყველანაირი საბუთი წესრიგში ქონია. და ასე რომ ეს მხოლოდ ამერიკის შეერთებული შტატების მისამართით არ შეიძლება კრიტიკა გამოვთქვათ, რომ აი ისინი არ იძლევიან და სხვა საკონსულოებს უფრო მოქნილი და რბილი პოლიტიკა აქვს ამასთან დაკავშირებით. კარგი რუსეთის საელჩოზე მე შემიძლია რაღაც თქვა ვიზების განხრით, მაგრამ ეს ჩვენი თემა დღეს არ არის. არ უბრალოდ მაგალითად მოვიყვანე. კი, მესმის, კარგად მესმის. ახლა ვუყურებ რამდენიმე ინფორმაციას თან თქვენ გისმენთ და 28-დან 22-მა ქვეყანამ ევროპის კავშირისამ წინააღმდეგ მიცახმა, ხო? ანუ ყველაზე დიდი გაერთიანება, რომელიც კი შეიძლება ითქვას არის მეგობრულ ურთიერთობებში შეერთებულ შტატებთან
თავისი უდიდესი ნაწილი, там 75% უარს ამბობს ხარით დაუჭიროს შტატების სამ ნაბიჯს. საქართველოს შეიძლება უსაყვედურო, ან თუ ასე ფიქრობენ, რომ სასაყვედუროა, რატომ არ დაუჭირა მხარი, მაგრამ მეორე მხრივ შეხედა მას მეორე მხრიდან და იტყვი, რომ ის წინააღმდეგიც არ ყოფილა რა, რომ ეს ასე მომხდარიყო. ხო, მაგრამ მსმენელს ქონდა კითხვა, რას კარგავდა საქართველოს რომ მხარი დაეჭირა, ანუ რა რისკები შეიძლება წარმოშობილიყო ღია მხარდაჭერითებული შტატების. ძნელია ამაზე ლაპარაკი, რომ თლიანად ჰიპოთეტური მსჯელობა არის, მაგრამ იქნებ მოდი ავხსნათ საქართველოს პოზიცია ცოტა უფრო ცლად და არა მხოლოდ იმით, რომ ეს არის პატარა ქვეყანა და ძირითადად მაინც უყურებს სხვების პოზიციას და ამას ითვალისწინებს და მე არა, ну ამის კვალად იღებს ალბათ გადაწყვეტილებას. მაგრამ არის კიდევ ალბათ ესეთი მხოლოდ მისი აი საკუთარი მოტივები, რის გამოც ის ამჯობინებს ან გაეცალოს, ან კენჭისყრას თავი შეიკავოს, ან ხმამისცეს წინააღმდეგ ან მომხრე იყოს, ხო? მინდა გითხრათ, რომ ბევრი კომპლექსური მიზეზია ამისი თუ რატომ შეიკავა თავი საქართველოს. პირველ რიგში რაც თქვენ ახსენეთ, რომ ის არის პატარა ქვეყანა, სუსტი ქვეყანა და დიდწილად საერთაშორისო კონიუნქტურაზე არის ძალიან დამოკიდებული და ძალიან მოწყვლადი. გარდა ამისა, საქართველოს აღიარებს გაეროს წესდებით ყველა ნორმასა და პრინციპებს, რაც კი ამ ორგანიზაციის მიერ არის მიღებული და რა თქმა უნდა, იგი ემხრობა ყველა იმ საერთაშორისო ხელშეკრულებას, რაც კი ამ ორგანიზაციის მიერ არის მიღებული. ამიტომ თავისთავად ცხადია, რომ ქართული დიპლომატიის პოზიცია რომ ცალსახად ხო უთხრათ ისრაელს და არა უთხრათ პალესტინის მოთხოვნებს, ჩემი აზრით იყო არა მიზანშეწონილი, იმიტომ რომ სამართლებრივი თვალსაზრისით ეს იქნებოდა ნაჩქარევი გადაწყვეტილება, იმიტომ რომ თვითონ საერთაშორისო მოლაპარაკებები ითვალისწინებდა იმას, კიდევ ერთხელ გამეორდები, რომ ეს საკითხი მოგვარებული იყო თვითონ უშუალოდ ისრაელსა და პალესტინას შორის. და ამიტომ ამ კუთხით მიმაჩნია, რომ საქართველოს ცალსახა პრო ამერიკული პოზიცია და იმის გათვალისწინება, რომ უარი ეთქვა პალესტინის, ასე რომ ვთქვათ, მისწრაფებას დამოუკიდებელი სახელმწიფოსთვის და იერუსალიმის ნაწილის თავის დედაქალაქად ყოფნისათვის, ეს რა თქმა უნდა არ იქნებოდა მიზანშეწონილი. მეორე საკითხი, რა თქმა უნდა, უსაფრთხოების საკითხებსაც უკავშირდება, ну დაგვაუწყდება ჩვენი რთული სამეზობლო, ჩვენი გეოგრაფიული არეალი და ჩვენი ასე რომ ვთქვათ კონტაქტები ისლამურ სამყაროსთან ზოგადად, იმიტომ რომ დამეთანხმებთ, რომ არც ერთ ისლამური სამყაროს ნაწილს არ მიუცია ხმა პალესტინის საწინააღმდეგოდ. ყველა იყო სოლიდარული იმაში, რომ ამერიკის შეერთებული შტატების ეს გადაწყვეტილება არ იყო სწორი. და ყველა სახელმწიფომ, ისლამური რელიგიის მქონე სახელმწიფომ პალესტინას დაუჭირა მხარი. ფიქრობ, რომ ეს ნაბიჯი, რომ საქართველოს გადაედგა იქითკენ, რომ ცალსახად დაეფიქსირებინა თავისი პოზიცია ამერიკის შეერთებული შტატების სასარგებლოდ და უარი განეცხადებინა პალესტინის პოზიციისთვის, იქნებოდა საქართველოს უსაფრთხოების რისკებთანაც დაკავშირებული. და ამიტომ ვფიქრობ, რომ ამ კუთხითაც ჩვენი ნეიტრალური პოზიცია სავსებით გამართლებულია. კი ბატონო. მოდი მე ჩამოთვლი ქვეყნებს, რომელთაც მხარი დაუჭირეს შტატებს და რომლებზეც როგორც ჩანს ყველაზე მეტად იმოქმედა ტრამპის შეხსენებამ, რომ ისინი დაკარგავდნენ შეერთებული შტატების ფინანსურ მხარდაჭერას. შეერთებული შტატების მხარდაჭერა თქვენს აღნიშნეთ მცველებმაც, რომ საქართველოს არაკლია, მაგრამ იქნებ გითხრათ აი ამ ქვეყნებს ახლა რომ ჩამოვთვლი, ისინი რამდენად არიან შტატებზე მიბმული. ეს არის ტოგო, მიკრონეზია, ნაურუ, პალაუ, მარშალის კუნძულები, გვატემალა და ჰონდურასი ცხადია თვითონ ისრაელი და ამერიკის შეერთებული შტატები. ხა ეს ორი შეგვიძლია თავის გამოვიწყოთ. აი ეს 7 ქვეყანა ისრაელის და შტატების გარდა, ვიმეორებ, ტოგო, მიკრონეზია, ნაურუ, პალაუ, მარშალის კუნძულები, გვატემალა და ჰონდურასი უჭერენ მხარს ამაზე. დანარჩენი მსოფლიო ან დუმს, ან არის წინააღმდეგი. ხო, რაც შეეხება 7
სახელმწიფოს ხსენებას, დაგვავწებო რომ შვიდივე სახელმწიფოა, რომელიც სამწუხაროდ საერთაშორისო სისტემაში წამყვან როლს არასრულებს და მათ გადაწყვეტილებას არც თუ ისეთი დიდი მნიშვნელობა აქვს. მე არც ერთი სახელმწიფოს როლს არ ვაკნინებ საერთაშორისო სისტემაში, მაგრამ ეს მაინც ის პატარა ქვეყნები არიან მეტწილად. ზოგიერთი ძალიან პატარაა. ხო, მეტწილად კვაზი სახელმწიფოები შეიძლება ითქვას, რომლებიც მართლა ძალიან არიან დამოკიდებული ამერიკის შეერთებული შტატების ეკონომიკურ მხარდაჭერაზე. და თავისთავად ცხადია ეს განცხადება, რომელიც შესაძლებელია შანტაჟის ნიშნებს ნამდვილად შეიცავდო, რომ თუ არ დამეთანხმებით მე თქვენ დახმარება შეგიწყვიტავთ, ნამდვილად ანგარიშს გასაწევია. თან ეს ის ქვეყნები არიან, რომელიც გეოგრაფიული თვალსაზრისითაც მოშორებული არიან საკმაოდ ახლო აღმოსავლეთის არეალს. მისი უსაფრთხოება პირდაპირ პროპორციულად მათ უსაფრთხოებაზე არ არის დამოკიდებული და ტუვალუს შემთხვევაში ტუვალუ არც ყოფილა. ტუვალუ არა სხვა ჯერ. ნაურუ, კაცრავად ხო. ნაურუს შემთხვევაში გასაკვირი არც არის, რომ ამერიკის შეერთებული შტატების მხარდამჭერი აღმოჩნდა, იმიტომ რომ ის ყველაზე მეტად არის მოწყვლადი სწორედ ეკონომიკური მუქარების წინაშე და გამომდინარე აქედან მისთვის ამერიკის შეერთებული შტატების ფინანსურ მხარდაჭერას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ეს ერთი და მეორე კიდე გავიწყდებათ, რომ ეს ის ქვეყანა, რომელიც სამხრეთ ოსეთი და აფხაზეთი აღიარა, უკვე ძალიან გაიფუჭა ურთიერთობები ამერიკის შეერთებულ შტატებთან და ნამდვილად მას არ აწყობდა, რომ კიდევ მეორედ გამოსულიყო ამერიკის შეერთებული შტატების ინტერესის აწინააღმდეგოდ. ფინანსურ მხარეს რომ თავი დავანებოდა. კარგი. მოდი მაშინ დავუბრუნდეთ საკითხს ისევ შუა აღმოსავლეთს და მსმენელი ყავს კაცრავად. გამარჯობა. გამარჯობა. გესმით ჩვენი ეთერში ხართ. გამარჯობა გენათვალე და აი შეგეცეთ და შეგ ძალიან მაინტერესებს რომ ყველაზე განსაკუთრებული აი ესე იგი რა უნდა იყოს როცა რომ დაურუდა იქ რამდენიმე შვიდი სახელმწიფო სასაცილო არის ნაურუს დოლეზე აი მეტის მართლაც აღარ არის უკვე ამაზე არც ხი საუბარი აი წინათ ეხლა ბატონმა რა ისე გქონდა და ყველა თითქმის სამოაყალიბა აი საუცილებელი და საჭამაში ძალიან კარგი პოზიცია აი ყველა აი ქვეყნებმა რომლებმაც მართლაც აი ნეიტრალური დაიჭირეს და ეხლა რაც შეეხება რომ ამერიკისგან თუ რას კარგავდნენ ესე იგი ეს უკვე მეორე საკითხია მაგრამ აი საქართველოს რაც შემოსწეული არის ესე იგი გრანტის სახით რაც მილიარდებია რამდენ 300 წლის მანძილზე ესე იგი რაც საქართველოს აღებდა მაგრამ დარჩეს გაიცემ და ნახლა ნეიტრალური ჩაიჭირა და ყველა იმ ქვეყნებმა კიდე ესე და ისე ნაურუსაის საქართველოს აი სასაცილო არის ისედაც და ყველაზე უფრო ახლა საქართველოს მართლა მისახედი აქვს უფრო რა ის ახლო მეზობლები და აი საკო ევროპა და აღმოსავლეთის ესე იგი ნაწილი რო ესე იგი ჩვენი პრობლემა ესე გადავწყვეტა სულ ამერიკიდან წდება თქვენი ხმა სამწუხაროდ წდება გაწყდა მაგრამ საქმე ძირითადად უნდა დასაგებია პოზიცია მე მგონი ნათელია რომ კარგი ვქენით რომ ნეიტრალური პოზიცია დავიკავეთ კარგი მოდი დავუბრუნდეთ იმასაც მე გითხარით ანუ ისრაელმა მიიღო თუ არა დამატებითი პოლიტიკური ლეგიტიმაცია და იგივე სამართლებრივიც იმით რომ მთელი ამ ბოლო 7 ათწლეულის მანძილზე ის მას პირველს როგორც ვიცი არასოდეს არ დაურღვევია შეთანხმებები ხო ყოველთვის მის წინააღმდეგ ირღვევდა და ის მე უპასუხებდა ამას და უხშირეს შემთხვევაში უპასუხებდა წარმატებით ხო რამდენჯერ გაჩერდა რამდენჯერ ახალი პაქტი დაიდო ახალი სამშვიდობო შეთანხმება ნუ ყოველთვის ეს ირღვევდა ხოლმე მაინც და ну აი ჩათვალა რომ გამოცხადოს იგი თუმცა მას კი გამოცხადებული ისედაც მიაჩნია რომ ეს ქალაქი მისია და მის დედაქალაქია მოკეთ მე კითხე თქვენ როგორ ადგას ეს საკითხი საერთაშორისო სამართლებრივი კუთხით და არა მხოლოდ პოლიტიკურით მადლობთ შეკითხვისთვის, იმიტომ რომ მართლაც როდესაც ამ საკითხზე არის საუბარი, ყოველთვის ყოფენ მის პოლიტიკურ ასპექტს და საერთაშორისო სამართლებრივ ასპექტს. ამიტომ მე ამჯერად ნეიტრალური არბიტრის როლში გამოვალ და თვითონ ისრაელის ექსპერტების აზრს მოგახსენებთ, თუ რატომ თვლიან ისინი, რომ იერუსალიმი ნამდვილად მათი მონაპოვარია და მათი კუთვნილება ისტორიულ, ბიბლიურ და ადრეული საუკუნეების მოსაზრებებს რომ არ დავეყრდნოთ. ისინი თვლიან, რომ ჯერ კიდევ თვითონ 1948 წლიდან, როდესაც დაიდო, ანუ დღის წესრიგში დადგა გაეროში, რომ ორი სახელმწიფო უნდა შეიქმნას, ისინი ამბობენ, რომ მაშინაც კი იერუსალიმის საკითხი კონკრეტულად გადაწყვეტილი არ იყო, თუ ვისი დედაქალაქი იქნებოდა იგი და როგორი იქნებოდა ამ ქალაქის ბედი.
და ამიტომ როგორც კი ისრაელი ჩამოყალიბდა დამოუკიდებელ სახელმწიფოდ, მთელმა არაბულმა სამყარომ დაიკავა ანტიებრაული პოზიცია და დამოუკიდებლობის გამოცხადებისთანავე ეს ქვეყანა გახდა აგრესიის ობიექტი. მეორე დღესვე მასზე განხორციელდა შეიარაღებული მიზანმიმართული სამხედრო თავდასხმა და იერიში რამოდენიმე არაბული სახელმწიფოს მხრიდან. რა თქმა უნდა, ეს ისტორიული მსჯელობა ძალიან შორს წაგვიყვანს, მაგრამ როგორც თქვენ ბრძანეთ, მათი მთავარი არგუმენტი სწორედ არის ის, რომ ყველა კონფლიქტში და ყველა ომში, რომელიც ამ ტერიტორიაზე განხორციელდა ისრაელის საწინააღმდეგოდ, არასოდეს ისრაელი არ ყოფილა აგრესიის ორგანიზატორი და აგრესიის ინიციატორი, იგი ყოველთვის თავდაცვის როლში გამოდიოდა და ყველა ტერიტორია, რომელიც მან მერე მომდევნოდ შეიძინა, არის მისი იურიდიული მონაპოვარი, იმიტომ რომ ის იყო იურიდიული მონაპოვარი, ასე აღნიშნავ, იმიტომ რომ ის იყო აგრესიის მსხვერპლი და მოყავთ მაგალითად მეორე მსოფლიო ომის შემდგომ გადანაწილებული ტერიტორიები. მათ შორის სხვათა შორის მოყავთ იგივე კენიგსბერგის დღევანდელი კალინინგრადის ოლქის მაგალითი, რო ამბობენ რომ რატომ არ ებადება საერთაშორისო საზოგადოებას არგუმენტი იმასთან დაკავშირებით, რატომ არის დღეს გახდა კანტის სამშობლო საბჭოთა კავშირის ნაწილი, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირი იყო აგრესიის მსხვერპლი, მან იომა და ომით მოიპოვა ეს ტერიტორია, ამიტომ ეს ტერიტორია გახდა ლეგიტიმური. ბევრი ასეთი მაგალითის მოყვანა შეიძლება მეორე მსოფლიო ომის შემდგომ განვითარებულ მოვლენებზე, ის რომ დღეს ვროცლავი ასევე პოლონეთის ნაწილია და არა გერმანიის, ესეც სწორედ აი ამ გადანაწილების მათი აზრით კიდევ ერთხელ გავუსვავ ხაზს, იმიტომ რომ შეიძლება საზოგადოებამ არ იცოდეს თვითონ ისრაელის საერთაშორისო ექსპერტების ხედვა როგორია და ამიტომ ეს პოზიცია მათ აქვთ, რომ თუ კი საერთაშორისო საზოგადოებას კითხვები არ ებადება იმ ტერიტორიებთან დაკავშირებით, რომლებიც ასეთი გადანაწილების მერე სხვადასხვა სახელმწიფოების საზღვრებში აღმოჩნდნენ, რატომ არის მისი სახელმწიფოს ტერიტორიები კითხვის ნიშნის ქვეშ, რომელიც არასოდეს ისრაელს თავდასხმით არ მოუპოვებია, არამედ მოიპოვა სწორედ თავდაცვით და მოგერიების შედეგად. და ამიტომ რატომ აყენებენ მის სუვერენულობასა და მის ლეგიტიმაციას ეჭვის ქვეშ. აი ეს არის მათი არგუმენტი. გასაგებია ხო და ამ არგუმენტზე თუ უნდა იფიქროს ჩვენ მასპინელმაც. კარგი, ერთი კითხვაც კიდე ბუნებრივია დიდი ანგარიშით ადამიანებს, ვინც იქ ცხოვრობს, ვინც მახლობლად ცხოვრობთ. ამას წინათ წავიკითხე, რომ საქართველოს გეოპოლიტიკურად განეხილება შეიძლება განეხილებოდეს როგორც აი ამ შუა აღმოსავლეთის ზღვარი, რომელიც ებჯინება კავკასიას. ეს არის აი ამ რეგიონის ნაწილი, შეიძლება ესე შეხედო. რა ჩვენ შეიძლება ასე არ მოგვდიოდეს, იმიტომ რომ გვეუბნებიან, რომ ან რაღაც რუსული სივრცის ნაწილი ხარ, ან პირიქით ევროპა ხარ და უცებ აღმოჩნდები შუა აღმოსავლეთში. მაგრამ მოკეთ თუ რამე შეიძლება აღელვებდეს ადამიანებს ახლოს ამ ტერიტორიასთან, შორს ამ ტერიტორიიდან, ეს არის მშვიდობა და მაინტერესებს ეს ამბები, ეს შერყევა, შენჯღრევა სიტუაციისა ტრამპის განაწყვეტილებით, აი ამ მშვიდობას, რომელიც არ იყო მყარი, იგივე არ იყო მყარი მშვიდობა, ყოველწყვიფე იყო და ხანდახან საერთოდ არ იყო. აი რას უქადის ამერიდან თქვენი აზრით მოსალოდნელია მეტი გამწვავება თუ სიტუაციას მეტნაკლები სტაბილურობის ფარგლებში შეინარჩუნება. იცით რა არის, მე ვფიქრობ, რომ საქმე ხება როგორც პოლიტიკურ შესაძლებლობებს, ისე უბრალოდ ადამიანების უსაფრთხოებას. მე ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში ამერიკის ესეთი ცალსახა მხარდაჭერა და პოზიციის დემონსტრირება, რა თქმა უნდა, გარკვეულ ზეგავლენას იქონიებს ამ რეგიონის სტაბილურობასთან დაკავშირებით. რომ არც არაბული სამყარო და მთლიანად არც ისლამური სამყარო არ გაჩერდება ამ გადაწყვეტილებაზე და ნამდვილად იქნება დებატები დიპლომატიურ დონეზეც და რომ ეს საკითხი იქნეს დაუბრუნდეს იმ საწყის მდგომარეობას, რომელიც ამ აღიარებამდე არსებობდა. მაგრამ მეორე მხრივ, თვითონ ისრაელისათვის ამ აღიარებას აქვს პრესტიჟის მომენტიც, რომ ისეთმა უძლიერესმა ქვეყანამ, როგორც არის დღეს ამერიკის შეერთებული შტატები, ისეთმა ჰეგემონმა, როგორც არის დღეს შტატები, რომ აღიარა იერუსალიმი მთლიანად ისრაელის დედაქალაქად და საელჩოს გადატანას იქ აპირებს, ეს მათთვის პრესტიჟის საკითხია, რომ ეამაყებათ, რომ ასეთი დიდი ქვეყნის გადაწყვეტილება მათ სასარგებლოდ გადაწყვეტ. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ ამას უფრო რაღაცა აღქმით
ერთი მნიშვნელობა ისრაელისათვის უფრო აქვს, ვიდრე დაუშვათ პოლიტიკური თვალსაზრისით, იმიტომ რომ პოლიტიკური თვალსაზრისით როგორია საერთაშორისო საზოგადოების განწყობა გუშინდელმა კენჭისყრამ კარგად აჩვენა. უბრალოდ აქ მომენტი ის არის, რომ ამერიკის შეერთებული შტატები საელჩოს გადაიტანს იერუსალიმში და ეს ამ ქვეყნის პრესტიჟზე ძალიან ძლიერად ისრაელის პრესტიჟზე დიახ. მე მინდა გავიხსენო ეგეპტს სრულად უადგილოთ, მაგრამ მაინც რაკიღად დადგა საკითხი საქართველოს მონაწილეობა არ მონაწილეობისა კენჭისყრაში. რამდენ ხმას იღებს ხოლმე და რამდენ ქვეყანა მონაწილეობს გაეროს ყოველწლიური რეზოლუციის მიღებაში, რომელიც საქართველოს ეხება და ოკუპირებულ ტერიტორიებს ეხება, ხო? დაიწყო მახსოვს, როდესაც ამ საუკუნეში პირველად უყარეს კენჭი რეზოლუციას, ეს იყო 67 ქვეყანა იყო სულ ჩვენი მომხრე და წინააღმდეგი დაახლოებით ესე 20-ოდე. და საქართველოს დიპლომატია თავის წარმატებად მიიჩნევდა ყოველ წელს მცირედ, მაგრამ მაინც ზრდას. იმას ვიტყვი, რომ 127 ქვეყანას, რომელიც დაფიქსირდა ამ რეზოლუციის იგულო 9 წინააღმდეგი და 128 წინააღმდეგი და 9 მომხრე, ხო, 127 ქვეყანა საქართველოს შესახებ რეზოლუციის განხილვაში და კენჭისყრაში არასოდეს მონაწილეობა არ მიიღო. აქამდე რიცხვი არ გაზრდილა. ასე რომ საქართველოს ეს უპასუხობა და არ მონაწილეობაც ძალიან დრამატული განსაცდელი შეიძლება არც იყოს. ნამდვილად. ასე არის. და როგორც მესმის თქვენ მიგაჩნიათ, ეს არის რაღაცა საღი აზრის და რაციოს გამოვლენა ამ ქვეყნის მხრიდან, როცა ის თავს იკავებს. მინდა ვთქვა, რომ იშვიათად, მაგრამ არის ხოლმე შემთხვევები, როდესაც ამ ბოლო დროს მიღებულ ქართული დიპლომატიის გადაწყვეტილებებს ვეთანხმები ხოლმე და ეს ის გადაწყვეტილება, რომელსაც ნამდვილად ვეთანხმები, რომ სწორი გადაწყვეტილება იყო. მადლობა ფიქრია თქვენ, ჩვენი გაცემის დრო მოიწურა. ფიქრი ასანიშვილი, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი, საერთაშორისო ურთიერთობათა სპეციალისტი გახდა ჩვენი სტუმარი პიკის საათში დღეს. თეა ბიჭაშვილი, ხმის რეჟისორი, ნინო რამიშვილი, პროდიუსერი. მადლობა მსმენელებს, დავით პაინჭაძე უძღვებოდა გადაცემას ორშაბათამდე გემშვიდობებით. ნახვამდის. საღამოს პიკის საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჭაძესთან ერთად.